17 საარჩევნო უბანი გაიხსნა დღეს ბორჯომის სოფლებში. ტაძრისის ნომერ მე-18 უბანზე ამომრჩევლების აქტიურობა უბნის გახსნისთანავე შეიმჩნეოდა. 9 საათისთვის უბანზე მისული იყო 100-ზე მეტი ამომრჩეველი. მათ რიგში დგომა უწევდათ. ბევრი არავინ არ იქნება მეთქი და მოვედი ადრიანად. ვისაც შემოუხაზან სულ ყველა გაიმარჯვებს. 1553 ამომრჩეველია და აქტიურობა ძალიან დიდია. და რა ვიცი, ველოდებით კიდევ ბევრ ამომრჩეველს. საკუთარი არჩევანი ვერ დააფიქსირა ტაძრისის უბანზე ერთმა ამომრჩეველმა. დამრჩა პირადობის მოწმობა. პირადობის მოწმობის ნომერი ვიცი ფაქტიურად ზეპირად. არ შეიძლებაოდა, რა ვქვა, პაპა. თორე სოფელი მიცნობს, რომ სამსოფლელი ვარ, 30 წელი სკოლაში მასწავლად ვიმუშავე. მე სოფელს არც გავქცევი ვარ, არც გავექცევი არასოდეს. ანუ ხმა ვერ მიეცით და ვერ მივეცი. აბა პირადობას ვერ მოვასწრე, პაპა, რომ გადავიდე და გადმოვიტანო. გადასატანი 5 უბნიდან 9 საათზე გავიდა. არჩევნებზე მისული ამომრჩეველი დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბრობდა. დღეს უნდა გადაწყდეს ჩვენი მოწესრიგება ჩვენს რესპუბლიკაში, ჩვენ ხალხთანა. ბოლოს და ბოლოს დაესვას წერტილი ამ უსამართლობას. ეს არჩევნები ჩემთვინა. მაშინ იქნება კარგი საქართველოს რო გამთლიანდება. პარტიები რო პარტიას არ დაუპირისპირდება. ხელმწიფეს არ დაუპირისპირდება. გამთლიანდება საქართველოს და ქართველი ერი აზერბაიჯანელი იქნება, ის სომეხი იქნება, რუსი იქნება. ერთიანად ვიქნებით როგორ ცხოვრობდით საქართველოში. ტაძრისის და დვირის საარჩევნო უბნებზე მიტანილი ბიულეტინების რაოდენობა ამომრჩეველთა რაოდენობაზე ნაკლები იყო. მე-15 დვირის უბანი ამომრჩეველი ყავს 1240. ამ დროისთვის 93 ამომრჩეველია მოსული. ბიულეტინების რაოდენობა არის 1200. მივიღეთ 1200 ბიულეტინი. იმ შემთხვევაში თუ სრული დასწრება იყო და ყველა მოვიდა არჩევნებზე, რას აპირებ? ალბათ ამას თვითონ საოლქო მოგვაწვდის დანარჩენ 40 ბიულეტენს. არჩევნებს დვირის და ტაძრისის უბნებზე კანდიდატების, პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აკვირდებიან. 7 გარემოში მიმდინარეობს არჩევნები და მე მგონი ბოლომდეც ასე ჩაიდგა 7 გარემოში. უბანი გაიხსნა თავის დროზე 8 საათზე, დილის 8 საათზე. ინტენსივობა ადამიანების ხალხი მოვიდა. და არავითარი ინციდენტს ადგილი არ ქონია, ამორჩეველთა პერიოდულად შემოსვლა იყო დაცული.